ვიცოდეთ, რომ არსებობს 4 სახის მწუხარება: ჯავრი, კაეშანი, შური და თანალმობა. ჯავრი ეს არის ისეთი სახის მწუხარება, რომელიც ხმას უწყვეტავს ადამიანს. ანუ ამ მდგომარეობის დროს ადამიანი არის დადუმებული და შინაგანად ეჩხუბება ვიღაცას ან რაღაცას. შინაგანად ჩხუბობს, უხმოდ, ჯავრობსო. ანუ ჩუმად მდუმარე და ჩხუბობს. ეს რთული სახის მწუხარებაა. მაგრამ ამაზე უფრო მძიმე სახის მწუხარება არის კაეშანი. კაეშანი ეს არის დამამძიმებელი მწუხარება. ჩვენ ვიცით, რომ სიმძიმე აქვს ცოდვას. მძიმე ცოდვა, ასეთი გამოთქმა არსებობს. ესე იგი, ცოდვას აქვს სიმძიმე. სხვა სახის სიმძიმე, სულიერ სიმძიმეზეა აქ საუბარი და არა რაღაცა მატერიალურ ფიზიკურ სიმძიმეზე. მაგრამ ესეც სიმძიმედ ითქმის ცოდვა, იმიტომ რომ აგვიმძიმებს სულს, გულს და სინდის. აი მწუხარებასაც აქვს სიმძიმე. დამამძიმებელია მწუხარებაც. და როდესაც ისეთი მწუხარება გვაქვს, რომელიც ამძიმებს ჩვენს გულს, სულს, აი ასეთ მწუხარებას ქვია კაეშანი. რაც შეეხება შურს, ყველამ ვიცით. კლასიკური განმარტებით შური ეს არის მწუხარება სხვის ბედნიერებაზე. აი როდესაც სხვას აქებენ, სხვას აჯილდოვებენ, ვიღაცამ თავისი შრომით მიზანს მიაღწია და ჩვენ ამას გვგებულობთ, გვესმის, ვხედავთ და მწუხარებით გვევსება გული. ერთი განიკურნება შური განიკურნება უანგარო წრფელი სიყვარულით. სიყვარული არის სწორი, ისე უნდა შევიყვაროთ მოყვასი, ისე უნდა გვიყვარდეს, რომ აი ჩვენი მისი დაჯილდოვება, მოყვასის ჯილდო, მოყვასის წარმატება საკუთარ ჯილდო და საკუთარ წარმატებად მივიჩნიოთ. აი ესაა სიყვარული. ვაიძულოთ ჩვენ თავებს ეს. ვადა ვასწავლოთ ჩვენ თავებს ეს. აი ასეთი სიყვარულით უნდა იყოს შემკული ჩვენი სულები. კიდევ აი ამ მეოთხე სახის მწუხარებიდაც უნდა იყოს შემკული ჩვენი სულები. ეს სანატრელია ღმერთისთვის და ეძებს ადამიანებს, რომ ეს სიყვარული და აი ეს მეოთხე სახის მწუხარება დაინახოს ადამიანებში. და ეს მეოთხე სახის მწუხარება არის თანალმობა. თანალმობა ნიშნავს იცით რას? როდესაც მე ვმწუხარებ სხვის ბოროტების გამო, სხვის ბოროტებაზე. როდესაც ვხედავ, რომ მოყვასი ბოროტებაშია, უკეთურებაშია, ცოდვაშია, წარწმენის გზაზეა და მე მებრალება ის. მე ვმწუხარებ ამაზე. აი ამას ქვია თანალმობა. ეს თანალმობა უნდა ამკობდეს ჩვენს სულს. უნდა გვეცოდებოდეს ადამიანი, რომელიც ცოდვაშია, თუნდაც უსამართლოდ გვექცევა ჩვენ. უნდა გვეცოდებოდეს. თანალმობნი უნდა ვიყოთ მის მიმართ. სხვა სიტყვებით, სხვა ტერმინი რო გამოვიყენოთ, არის ემპათია, ხო? თანაგრძნობა. ემპათია არის უფრო ღრმა შინაარსის ტერმინი. ასკეტურ ლიტერატურაში ემპათიას სიტყვა ემპათოს ცუდი მნიშვნელობა აქვს. ასკეტური ტერმინოლოგიის მიხედვით ემპათის ანთროპოს, ანუ ნიშნავს ვნებაში ჩაძირულ ადამიანს. იმიტომ რომ პათოს ნიშნავს ვნებას და ენ ნიშნავს შიგნით მყოფობს და ემპათია ანუ ვნებაში მყოფი ადამიანი. ცუდი მნიშვნელობა აქვს. მაგრამ თანამედროვე გაგებით ემპათია ეს კარგი მნიშვნელობისაა. ნიშნავს ჩემი თავი დავაყენო აი იმ ტკივილში მყოფი ადამიანის, ცოდვაში მყოფი ადამიანის ადგილზე. ჩემი თავი დავაყენო მის ადგილზე და ამით თანალმობი ვიყო მის მიმართ. პროგრამა ტერმინი. არ შეიძლება ჩვენ ვიც ეკლესიაში დავდივართ ყველას ჯოჯოხეთისთვის ვიმეტებდეთ. არ შეიძლება ასეთი ფიქრი, ასეთი აზრები არ უნდა გავიკაროთ. პირიქით ჩვენ ეკლესიაში რომ დავდივართ, ამით ვშრომობთ, წვალობთ, რომ ცხონდეთ და ჩვენთან ერთად ყველა ცხონდეს. ვინ როგორ ცხონდება, ეს უფალმა უწყის, უფლის კაცთმოყარებამ უწყის და ჩვენ არასოდეს არავის წარწმენა არ უნდა გვინდოდეს. ასე უნდა ვიყოთ მომართულნი. და არასოდეს არ განვსაჯოთ და განვიკითხოთ სხვა. ნუ დავიკავებთ ჩვენ მიწისგან შექმნილი ადამიანები, ნუ დავიკავებთ მართალმსაჯულის, მიუკერძოებელი, მოსიყვარულე, კაცთმოყარე, გულმოწყალე მსაჯულის როლს. ეს ადგილს საყდარს, ეს ადგილი და საყდარი მხოლოდ და მხოლოდ
ღმერთს შეჰფერის. მხოლოდ და მხოლოდ მისი პრეროგატივაა და მოდით რა ვაცადოთ რომ მან განვსაჯოს ჩვენ. როგორც მისი გულმოწყალებით, მისი კაცთმოყვარებით და არა ღმერთმა დაგვიფაროს სიმართლით და მიუკერძოვებლობით. ღმერთმა რომ სიმართლით და მიუკერძოვებლობით განვსაჯოს, დავიღუპებით. ამიტომ ვევედრებით ჩვენ ყოველთვის ლოცვებში, კერძო თუ საზოგადო ლოცვებში ღმერთს ვევედრებით რომ ღმერთო შენი მოწყალებით, გულმოწყალებით განვსაჯე და არა სიმართლით ან მიუკერძოვებლობით. აი ასე უნდა ვევედროთ ჩვენ უფალ სულ, ასე. და უფალი შეისმეს ჩვენს ლოცვას. არ არსებობს უფალმა არ შეისმინოს ჩვენი ლოცვა. არ შეისმინოს ჩვენი ვედრება. ვეცადოთ რომ აი სამი სახის მწუხარებას, ჯავრს, კაეშანს, შურს თავი ავარიდოთ. შევიყვაროთ და შევითქმოთ მეოთხე სახის მწუხარება, თანალმობის მწუხარება და ვეცადოთ რომ ვილოცოთ მოყვასისთვის, ვილოცოთ ტკივილში მყოფი ადამიანებისთვის და არა ის რომ განვიკითხოთ. განკითხვა ძალიან დიდი ცოდვაა, საშინელი ცოდვაა. ღმერთმა დაგვიფაროს განკითხვისგან და ვინმეს განსჯისგან. როგორც ცოდვაშიც არ უნდა იყოს ის. ძალიან დიდი მადლობა, მშვიდობიან და კეთილ ცხოვრებას ვისურვებთ ქრისტეში.